Dilem შვიდობისა. Შვიდობა მოგცეთ ღმერთმა. Მინდა გითხრათ ერთი ძალიან სასიხარულო ამბავი, რომელიც ამ დღეებში მოხდა ჩემთან. Ეს არის ის, რომ როგორც სათაურში წერია, მეგობრებო, მე ჩემი ნათლობის ჯვარი დავკარგე. Ჯვართან დაკავშირებით თქვენ იცით, რომ მე ჯვარი თავად მომწყდა სამივეჯერ. ჩემი ნათლობის ჯვარი, რომელიც იყო წმინდა ნინოს ხელებდახრილი ჯვარი, ეს დავკარგე 20 წლის წინ. Ქონდა ერთადერთი ნათლობის ჯვარი, რომელზეც ძალიან გული დამწყდა, მაგრამ ნება არის უფლისა, რახან დაკარგა ადამიანმა ჯვარი, ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა გაუშვას. Მეორე ჯვარი მქონდა, ბოლნური ჯვარი, ჯვარი იცით, მრგვალი, წრეში ჩასმული ჯვარი, ბოლნური რომელიც არის. ეს ჯვარიც დავკარგე, მეგობრებო, ანუ კერ დავკარგე, თავისით გაქრა. Da, მესამე ჯვარი, რომელიც მე მაჩუქეს, ხომ? Ანუ ერთადერთი ჯვარი, რომელიც მაჩუქა დეიდა ჩემა. Საერთოდ ერთადერთი ჯვარი, რომელიც მაჩუქეს, ეს არის დეიდა ჩემის ნაჩუქარი ჯვარი, რომელსაც ჰქვია თამარის ჯვარი, მეგობრებო. Ეს არის, აი ახლა გაჩვენებთ, ეს არის ეს ჯვარი, რომელმაც დაკარგა 4 მარგალიტი. Თავი სიმბოლური დატვირთვა აქვს მაგასაც. Da, ეს ჯვარი მქონდა დიდი ხანი დადებული, იმიტომ რომ სამჯერ დავიკიდე და იმდენად მძიმე იყო, ანუ იმდენად დამამძიმა, რომ მოვიხსენი სამივეჯერ და მქონდა დაკიდული თამარის ხატთან. Da, სულ ფიქრობდი რა, რომ მე ჯვარს არ დავიკიდებ რა. არ დავიკიდებ, იმიტომ რომ თავისით იკარგება ეს ჯვარი, მიდის ეს ჯვარი და მე ეს ნიშანია ჩემთვის, რომ არ უნდა დავიკიდო ჯვარი. Მაგრამ მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ გუშინ, ზუსტად გუშინ მე მითხრა გულმა, რომ ეს ჯვარი ავიღო და დავიკიდო. Გითხარით, რომ სამჯერ მოიხსენი ეს ჯვარი და ვთქვი, რომ მე ამ ჯვარს არ დავიკიდებ, ეს ეკუთვნის თამარს და თამარის ხატთან მქონდა ეს ჯვარი დაკიდებული რა. Აი ეს ჯვარია, რომელიც ასევე ნაკურთხია თამარის სახელზე. გუშინ, როდესაც ეს ჯვარი მეკიდა, აი აქ გულთან, ხო, სადაც იყო, დამაწვა რაღაცნაირად, ისე რომ მზად ვიყავი, რომ მომეხსნა, მაგრამ მაინც მითხრა გულმა, რომ შენ ეს ჯვარი არ უნდა მოიხსნა. Და მინდა მოგილოცოთ, რომ ჯვარი მე მივიღე და დავიკიდე გულზე. ეს რას მოასწავებს, არ ვიცი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს ჯვარი მე გულზე დავიკიდე. ღმერთი გვეუბნება სამჯერ ამხილე და მეოთხედ უკვე მე მომანდეო. Da, ჩემი საქმეებიც ამგვარად მიმდინარეობს, მეგობრებო. Სამჯერ ვამხელ ადამიანს და სისტემას, თუ რაც არის, და მერე მეოთხედ უკვე ღმერთს მივანდობ. Ასე რომ თქვენ იცით ახლა უკვე ჩემი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ ვამხილე სამჯერ და ახლა უკვე ღმერთს მივანდე. ეს იყო ჩემი ერთ-ერთი მისიის ნაწილი, რომელიც შევასრულე და მინდა მოგილოცოთ, რომ მე მომცა ღმერთმა ამის ძალა, რომ მე შევასრულე ეს მხილება, მე შევასრულე, მომცა ამის ძალა ღმერთმა და ახლა უკვე ეს არის ღმერთის ხელში. თუ რა მოხდება, აწი ჩვენ ყველა ერთად ვიხილავთ. მეორე ის, რომ თამარის ჯვარი არ არის იოლი ჯვარი. Da, მინდა გითხრათ, ვინც გაცნობიერებული ხართ იმ საკითხში, რომ თამარის, ანუ ჯვარს რაც შეეხება, რა ჯვარიც დაგეკისრება, ის ჯვარი რო უნდა ატარო, ის გაიგებს ახლა მე რასაც ვსაუბრობ. ვინც არ იცით და გაცნობიერებული არ ხართ ამ საკითხში, ღმერთი ჩვენ გვასწავლის და გვეუბნება, ქრისტე გვასწავლის, ვინც არ აიღებს ჩემს ჯვარს და არ გამომყვება მე, იმან ვერ მიხილოსო. ქრისტეს ჯვარის აღება არის, აიღო შენი მისია, რაც გაკისრია. ქრისტეს ჯვარი არის ის, იმის გაცნობიერება, რა ჯვარიც ქრისტემ ატარა, არა ის ჯვარი, რომელზეც გააკრეს, არამედ ის ჯვარი, რაც ქრისტემ შეასრულა თავისი მისიით. ეს არის მისი ჯვარი. Და თქვენ იცით, რომ
ჩვენი უდიდესი მეფეები, სწორედ ამ ჯვარის მატარებლები იყვნენ, ქრისტეს ჯვარის მატარებლები იყვნენ. Და თამარის ჯვარი რატომ არის რთული ჯვარი, იცით მეგობრებო? Თამარი იყო ესეთი პიროვნება, რომელიც დახასიათებული არის, ის იყო როგორც რეზინა, მორგებული იყო დროზე, ანუ დროზე იყო გადაწელილი და რაც თავში იყო ის ბოლოში არისო, ანუ ის გადაიწელა, ის განვითარდა, ის იყო დროსთან ერთად იცვლებოდა, ვითარდებოდა და იხვეწებოდა. Აი ესეთი იყო თამარი. Თამარს ჰქონდა ყველაზე რთული ჯვარი ჩვენს მეფეებს შორის, იმიტომ რომ თამარი მოხვდა ისეთ დროში, რომელ დროშიც ქალი პირველად მოვიდა მეფედ და მას ჰქონდა აი სწორედ ამის გამო ძალიან დიდი განსაცდელები. Თქვენ არ იცით თამარს რა ჯვარი აქვს ნატარები და რა ბოლომდე რა ჯვარი მიიტანა თავის ცხოვრების ბოლომდე. Თქვენ ვისურვებდი რომ ღმერთმა გაგაცნოთ ეს ჯვარი, თუ თამარმა რა ჯვარი ატარა და რა ცხოვრება გაიარა. Აი ამას ვისურვებდი მე ღვთის წინაშე რომ გაეცნო ღმერთს თქვენთვის თუ თამარმა რა ჯვარი ატარა და მერე მიგახვედროთ ღმერთმა, ანუ მიეხვედრებინოს ღმერთს ეს თქვენთვის თუ თამარის ჯვარი რამძიმე იყო და თქვენ შეგეგნოთ ეს და თქვენს გულთან ახლოს მისულიყოს მისი ჯვარი, რა ჯვარი ატარა მან. ამიტომ მეგობრებო, მე მიხარია რომ ჩვენ მივიღეთ თამარის ჯვარი და ჩვენ თამარის ჯვარი ერთადერთი ჯვარი გვაქვს, გულსაკიტი ჯვარი ისტორიაში ჩვენს საგანძურში შემორჩენილი, რომელიც შემოგრჩა. ერთადერთი არტეფაქტი მეფეებისა, გულსაკიტი ჯვარი არის თამარის ჯვარი, რომელიც ჩვენ ღმერთმა შემოგვიტოვა. Არც ერთი მეფის ჯვარი არ გვაქვს ჩვენ შემორჩენილი, არც ერთი მეფის. Თქვენ იცით რომ თამარის ჯვარი მუზეუმში ინახება, რომელიც სანახავად მე მივედი და რომელზეც პასუხი ასე გამცეს: პატრიარქს ველოდებითო. Ანუ მის სანახავად მისული ხალხი უნდა დაელოდოს პატრიარქს, რომ პატრიარქმა გასცეს ბრძანება, რომ თამარის ჯვარი იყოს ხალხისთვის ხილული. ხვდებით რაში აქვს საქმე? Და მე ეს ჯვარი როცა ვერ ვიხილე, მუზეუმში, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მუზეუმმა გასცა ბრძანება, რომ თამარის ჯვარის სანახავად შეუძლია მოვიდეს მთელი საქართველო. Მაგრამ პასუხად მივიღე, რომ არაო, ჯერ პატრიარქის ნება კურთხევას ელოდებიან. ანუ თამარის ჯვარი არ არის ეს ჯვარი, რომელიც უბრალოდ ისე დაგვრჩა ჩვენს. ეს ყურადსაღები რამეა, მეგობრებო. ერთადერთი გულსაკიდი ჯვარი, რომელსაც ჩვენ ვიხილავთ, ეს არის ჩვენი მეფეებიდან, ეს არის თამარის ჯვარი. ხვდებით აქ რაშია საქმე? ახლა რას ვლაპარაკობ, ხვდებით? სულიერად სიმაღლეზე მდგომი ადამიანები ამას მიხვდებიან, მაგრამ სულიერებაში ჯერ არ შესული ადამიანები ვერ გაიგებენ რას ვლაპარაკობ. ამიტომ მე მინდა გითხრათ, წყევლა მაქვს გაგზავნილი ზეცაში, გაფრთხილებთ. Ну რავი, ну იტყვით, ჩემზე აუქს. Იმიტომ რომ მე ვალდებული ვარ გაგაფრთხილოთ იმ ვიდეოს ჩაწერის მერე, ვინც ჩემზე აუქს იტყვის, ჩემს ზურგს უკან თუ ჩემს Facebook გვერდზე, ხო? ჯოჯოხეთის ცეცხლში დაიწება, იცოდეთ რა. Მე კიდევ ერთხელ გაფრთხილებთ, ნება თქვენია, თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ ჯოჯოხეთის ცეცხლში დაწვა ან ჩემთან მოსვლა და გარკვევა საქმის, თუ რამე საქმის გარკვევა გსურთ. მე გეუბნებით, საწინააღმდეგო აზრს მე ვიღებ. Თუ თქვენ ჩემს მიმართ საწინააღმდეგო აზრი გაგაჩნიათ, დაწერეთ ადამიანური ენით და მე ამას ვიღებ და გავცემ ადამიანური ენით პასუხს. Მაგრამ ვინც ჩემზე აუქს იტყვის, ან გაიცინებს, ან ზურგს უკან ჭორაობას დაიწყებს, მე წყევლა მაქვს გაგზავნილი ზეცაში, ღმერთთან, იესო ქრისტეს სახელით, რომ თქვენ ჯოჯოხეთის ცეცხლში დაიწყებით. ამიტომ მე თქვენ კი არ დაგწყევლეთ, მე უბრალოდ ეს წყევლა გავაგზავნით ჩემი თავის დაცვის მიზნით. რადგან შემოდიოდა ძალიან ბევრი არასწორი სიტყვა
და არასწორი საქციელი ჩემს წინააღმდეგ. Და ეს დიდ განსაცდელში მაგდებდა. ამიტომაც მე დავიწყევლე, მეგობრებო, მე თქვენ კი არ დაგწყევლეთ. Მე დავიწყევლე, ვინც აუგს იტყვის მეთქი. Მე არ ამგონია, რომ ეს წყევლა იყოს არასწორი და არასათანადო. Ეს წყევლა არის ჩემი თავის დაცვის მიზნით გაგზავნილი. Ღმერთთან იცოდეთ რა. Არც ერთი თქვენგანი არ დამიწყევლია, ვინც კი ჩემს წინააღმდეგ ხართ. Არც ერთი თქვენგანი. Თუ თქვენ ჩემს წინააღმდეგ ხართ, თქვენ გმართებთ ადამიანური ენით საუბარი და არა ტინგიცური და დამპლური ენით საუბარი. Მე ამას გეუბნებით რა. Გეუბნებით. Მე უბრალოდ გაგაფრთხილეთ. Დანარჩენი ადამიანი ადამიანს დაელაპარაკება. Ადამიანს თუ არ საწინააღმდეგო აზრი აქვს, იმის გამოთქმაც შეიძლება ადამიანურად. ის ადამიანი არ არის დაწყევლილი, ვისაც საწინააღმდეგო აზრი აქვს. Უბრალოდ ის ადამიანი არის დაწყევლილი, ვინც იტინგიცებს, ვინც მზაკვრულად მოიქცევა და ჩემს ზურგს უკან დაიწყებს არასწორ საუბარს. Გარკვევა გინდა საქმის? Მოდი და გაარკვიე ჩემთან. Ვერავისთან ვერ მიხვალ, მხოლოდ ჩემთან მოხვალ და გაარკვო ჩემთან საქმეს. Ეს იყო ჩემი დღევანდელი თქვენდამი ახალი ინფორმაციის მოწოდება, რომ მე ეს ჯვარი გულზე დავიკიდე. Всё, ეს არის ჩემი ჯვარი, რომელიც ღმერთმა დეიდა ჩემის ხელით ჩემთან მოიტანა. Ხდებით? Რა შეასაქმე? 4 მარგალიტი აქვს ამას დაკარგული. 4 მარგალიტი, 2 ჯიბეში მიდევს. 2 დაიკარგა. 2-ის ჯიბეში დება ეს იმას ნიშნავს, რომ ან მოხდებიან ეს მარგალიტები ისევ ამ ჯვარზე, ან არა. Და 2 საერთოდ დაიკარგა. Ეს რას ნიშნავს თქვენ მიხვდებით? 2 ჯერ კიდევ გამოსაფხიზლებელი. ეს 2 ვინ არის? ამასაც თქვენ უნდა მიხვდეთ. შორენა, მოგისალმები, ერთალი ხარ, მართალი ხარ, გინდა და დაგეწერა ალბათ, ხო შორენა? ასე რომ, მეგობრებო, გილოცავთ, ჩვენ გაგვაგებინებს მამაზე ციერი, თუ რა ჯვარი ქონდა თამარს. გაგვაგებინებს, მაგასაც გვახელი, ხილვად კი არ გაგვაცნობს ერთი სიტყვით. Და მე მინდა გითხრათ, რომ ინფორმაცია მაქვს თამარის ჯვარზე. თამარის ჯვარი, საინტერესო იცით რითია, მეგობრებო, თამარის ჯვარი ორნაირად შეგიძლიათ დაიკიდოთ, ერთი მაღლიდან. Და მას დავლა, ეს კიდე არ არის ორიგინალი. ორიგინალ ჯვარს აქვს ქვემოთაც იგივე ფუნქცია. როგორც აქ შეგიძლია საკიდი გაუკეთო, ისე აქ შეგიძლია საკიდი გაუკეთო. Და მე მაქვს ინფორმაცია, რომ ეს თამარის ჯვარი ორიგინალი ამოტრიალებულია. ხვდებით? ამოტრიალებულია. თამარის ჯვარი ისე უნდა გასწორდეს. Ნახოთ, ამისათვის მივედი მე მუზეუმში სანახავად, რომ ენახა არის თუ არა ეს მართალი, რა ინფორმაციაც ჩემამდე მოვიდა. Მაგრამ არ მანახეს, არ მახელვინეს, არ აქვს ნება დართული საქართველოს თურმე. Პატრიარქი არ აძლევს საქართველოს ერს იმის უფლებას, რომ თამარის ჯვარი იხილოს. ერთადერთი ჯვარი მეფეებისგან, ჩვენი არაჩვეულებრივი მეფეებისგან, რომლებისგანაც შემოგვშა ჩვენ გულსაკიდი ჯვარი, არის თამარის ჯვარი. Rato ra sva mefebs ar khondat gulsakidi jvari, magram ase ineba ufalma. Chon da gavitsnot Tamaris jvari. Khvdebit? Ra sheasakme? Ipikret amaze. Gemshtobebit momama shekhvetra.